აკრძალულია და ისჯება კანონით საარჩევნო მიზნით საქართველოს მოქალაქისათვის ფულის, სხვა ქონების, ქონებრივი უფლების, მომსახურების ან სხვა რაიმე უპირატესობის დაპირება ან გადაცემა. აკრძალულია და ისჯება კანონით მოქალაქის მიერ საარჩევნო მიზნით მატერიალური ფასეულობის მიღება. მადლობა თქვენ, ჩემო საყვარელო ფოთელებო, რომ ჩვენ მაჟორიტარ დეპუტატს, ჩვენ საყვარელ ეკა ბესელიას რომ მოუწყვეთ ეს თბილისის შეხვედრა. ეს არის შეხვედრა ქალბატონ ეკასთან, ჩვენ მაჟორიტარ. დიდი მადლობა მაჟორიტართან, რომ გავამხნევოთ ერთმანეთი, რომ მივიდეთ კვირას და რომ დავაგვირგვინოთ კვირას მეორე ეტაპი გამარჯვების, რომელ გამარჯვების გზასაც დაადგა ქართველი ერი ბატონი ბიძინა ივანიშვილის თამადობით. როდესაც დაამარცხა ურჩხული და გადავიდა უკვე აღმშენებლობაზე, დღეს ჩვენ ვებრძოლებით არა იმ ძველს სააკაშვილს და მის კლანს, არამედ ჩვენ დღეს ვებრძოლებით გაჭირვებას, ჩვენ დღეს ვებრძოლებით სიღარიბეს, რომელიც შემოსულია ყველა ოჯახში, და ჩვენ ყველანი ერთად მას დავამარცხებთ. დიდი მადლობა მობრძანებისათვის კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა. დაიხარეთ. ჩემო ფოთელებო, თქვენ ხართ გამარჯვებული ქალაქის კვიდრნი, რომლებმაც სამეგრელოს მობანეთ, როგორ გითხრათ, ესე იგი სირცხვილი, ფაქტიურად პირი მობანეთ თელსაკერტო სამეგრელოს. ეს არის გამარჯვებული ქალაქი, დარწმუნებული ვარ, კვირას ჩვენ შედეგს დავდებთ, სერიოზულ შედეგს. გაუმარჯოს ბატონ გიორგი მარგველაშვილს. დიდი მადლობა.